საქართველოში მარტოხელა მშობლის სტატუსი 2015 წლიდან არსებობს. სამოქალაქო კოდექსის მიხედვით მარტოხელა მამა ან დედა არის პირი, რომელსაც რეგისტრირებული ქორწინების გარეშე დაბადებული 18 წლამდე ასაკის შვილი ჰყავს და ბავშვის დაბადების მოწმობაში არ არის შეტანილი მეორე მშობლის მონაცემები. სტატუსის მქონე ასევე შეიძლება იყოს პირი, რომელსაც შვილად აყვანილი ჰყავს 18 წლამდე ასაკის ბავშვი და არ იმყოფება რეგისტრირებულ ქორწინებაში. ამგვარმა განმარტებამ ბევრი მშობელი დატოვა სტატუსის გარეშე. ადამიანის უფლებების განვითარების ფონდმა ჩანაწერის პრობლემურობის დადგენასა და მის გავრცობაზე ჯერ კიდევ 2016 წელს დაიწყო მუშაობა. დღევანდელი სტატისტიკით დღეს სტატუსის მატარებელი ადამიანები დაახლოებით არიან 5,180 ადამიანი და მათ შორის ერთი შვილებელი მამა ფიქსირდება, ვისაც სტატუსი აქვს. მირჩებიან ამ ჩანაწერის და ამ მოთხოვნის გამო სტატუსის მიღმა. ესენი არიან ქვრივები, ასევე განქორწინებულები, რომლებიც მიუხედავად იმისა, რომ ასე ვთქვათ, მარტო ზრდიან არასრულწლოვან ბავშვებს და მეორე მშობლის მხრიდან შეიძლება საერთოდ არ ქონდათ მონაწილეობან, არ იღებდნენ ალიმენტს, ან იღებდნენ, მაგრამ ძალიან მიზერულს. ასევე ადამიანები, რომლებსაც მიუხედავად იმისა, რომ ბავშვის ასე ვთქვათ, დაბადების მოწმობაში მეორე მშობელი ფიგურირებს, საერთოდ არ მონაწილეობს. ეს ადამიანი იმის გამო, რომ ან მიტოვებული ყავს ეს ადამიანი, ან საზღვარგარეთ არის, ან მისი ადგილის ამყოფელი საერთოდ უცნობი არის. სტატუსი მხოლოდ დამოკიდებული არის სამართლებრივ დოკუმენტზე, რომ ჩანაწერი არ არსებობდეს მეორე მშობლის და არა ფაქტზე, რომ მეორე მშობელი ასე ვთქვათ არ მონაწილეობს და ერთ ადამიანზე არის ძირითადი ან სრული ასე ვთქვათ პასუხისგებლობა ბავშვის აღზრდასა და განვითარებაზე. მარტოხელა მშობლის სტატუსის მატარებელთა უმრავლესობა ქალია. შესაძლოა ისიც, რომ მარტოხელა დედობა ქალის პირადი გადაწყვეტილებაც იყოს, თუმცა რიგ შემთხვევებში ეს მოცემულობა ქალის არჩევანი ნამდვილად არ არის. ჩვენი რეპორტაჟის პირველი გმირი თამილა უკვე მესამე წელია, რაც მარტოხელა დედის სტატუსის გარეშე სამშვილს მარტო ზრდის. ის ბავშვებთან ერთად ხელვაჩაურში, ეგრეთ წოდებული ოცნების ქალაქის დასახლებაში ცხოვრობს. ფეხციმობაში უკვე 7 თვისა ვიყავი, რომ მეუღლე მიმატოვა და წავიდა. წავიდა, არ ვიცი სა წავიდა, არც უთქმია, არც არაფერი, არც კი გიჩხუბია, ისე უბრალოდ ადგა და წავიდა. 8 თვის ორსული უკვე ძალიან გამიჭირდა მერე. მერე დედა ჩემი მამა ჩემი მეხმარებოდნენ. ავდექი და ჩამოვედი აქ სოფლიდან. აქაც ამიშენეს ჩემმა მშობლებმა და ბიძაჩემებმა და ეს პატარა ოთახი რაც მაქვს და დავიწყე აქ ცხოვრება. აქ მომანეჯეს მე ნომერი ამ ქოხისა. გვიჭის ფინანსურათაც, არც სახლი გვაქვს, არც კარი გვაქვს. ამ პატარა ოთახში ვცხოვრობთ. ღმერთს ვევედრებით, რომ რამენაირად სადმე ფარჩი შეგვიყვანო და ბავშვები ქემაინც გადავიყვანო სადმე და ნორმალურ ფარჩი მყავდეს. სოციალური როგორც კი დაგვერიცხება, მაგათვის არის ერთი ახალი წელი მოდის, რასაც ფიქრობ, ქვია, რომ ვაიმე დედიკო ამას ვიყიდით, ვაიმე დედიკო იმას ვიყიდით და უცებ გამოილევა ეს ფულის. მე ისევ მიდის ყოველდღიური შიმშილობა თითქმის, ზოგადად მეზობლებმა ან კეთილმა ადამიანებმა თუ არ დაგვემყარენ, ისევ ვერ გაგვხვდები. ეს კარადებიც, რაც რომ აქ არის, თითქმის ნაჩუქარია, ტელევიზორის კი მომიტანეს და ნაჩუქეს, რომ ბავშვებს ჩაურდებთ ხელ და აყურებინებთო. მივედი, მოვიკითხე, რომ მარტოხელობის სტატუსი როგორ უნდა ავიღო მეთქი, მაგრამ ბავშვიო მამის გვარზე არ უნდა იყოსო და მე მაშინ მეუღლის გვარზე ვიყავი. მეუღლე რომ ყავდა, მის გვარზე გამოვიყვანე თავისთავად ბავშვები და ვეღარ შევთვალე მერე. სკოლა იყო რაღაცა, ჩაწერები იყო და ხელი შემეშალა ამის მიზნით. ვერ მუშაობ, ვერსად ვერ გავდივარ, რადგან სამსახური მინდოდა და მეწყო რომ ორი კაბეგი შემომეტანა სახლში, მაგრამ ეს პატარა ბავშვი დამტოვებელი არ ყავს არავის. საცხოვრებლის უქონლობა და ეკონომიკური სიდუხჭირე ყველაზე მეტად აწუხებთ მარტოხელა დედებს. დრო განათლების მიღებისა და განვითარებისთვის ფაქტობრივად არ აქვთ. ასეთ მოცემულობაში კი დასაქმების შესაძლებლობაც ძალიან მწირია. ლიკა უკვე 7 წელია, რაც ორ შვილს მარტო ზრდის. როგორც კი ქმართან განქორწინების პროცესი დასრულდა, ლიკა შეეცადა სტატუსის მიღების პირობები გაერკვია, თუმცა მის შემთხვევას სამართლებრივად გაწერილი კრიტერიუმები არ მიესადაგა.
16 წელს მყავს უფროსი, 14 წლის უმცროსი, რომელიც შეზღუდული შესაძლებლობისაა. ჩემ შვილს სჭირდება რეაბილიტაციური მომსახურება, რომელიც უტარდება თბილისში. იქ ბინისქირა გვაქვს, ექიმებთან შესვლა ფასიანი გვაქვს, მხოლოდ ერთადერთი გვაქვს რეაბილიტაცია სახელმწიფოსგან უფასო. მაგრამ ეს ყველაფერი ძალიან რთულია. Იმის გამო, რომ ბავშვი ესე არ დამრჩეს და რაღაცა წინ წავიყვანო, ვიღებ წინასწარ პენსიას ორი თვის მაგალითად და შემდეგი ორი თვე უკვე სანამ მოგვივა კურსი, კიდე ანუ თავიდან ვიღებ და ესე გავდივართ. ფაქტიურად პენსიას ჩვენ ვერ ვსარგებლობთ. არანაირი გზის ხარჯის ანაზღაურება მიუმართე მერიას, არანაირი ბინისქირის თანხის დახმარება. Მე თვითონ ვერ დავსაქმდი იმის გამო, რომ მეტი წილი ბავშვთან მე თვითონ ვარ და არ გვაქვს იმის საშუალება, რომ დავტოვო მთელი დღის განმავლობაში. ძირითადად ჩვენ შემოსავალი არის სოციალური შემწეობა და ბავშვის პენსია. რაც შეეხება სახელმწიფოს, ერთჯერადად წელიწადში ერთჯერადად შემიძლია დავწერო ფულადი მოთხოვნა, რომელიც არის დაახლოებით 300 ლარამდე და მედიკამენტური დახმარება 200 ლარის ფარგლებში. 2014 წლიდან ვარ განქორწინებული სასამართლო პროცესით, რომელმაც დააკისრა ჩემს ყოფილ მეუღლეს ალიმენტი და წლებია უკვე არ გადაუხტია, არ გვეხმარება, არც სახელმწიფო აძალებს და აიძულებს, რომ გადაუხადოს, რადგან არ აფიქსირებს სახელმწიფოში შემოსავალს. თუმცა ვიცი, რომ დასაქმებულია, რომ დავსვი საკითხები და აღსრულების სააგენტოში მივედი და ვთხოვე ჩემს სამხსრულებელს, რომ რა ხდება და მოიკითხეთ, ხო პასუხი იყო ესეთი, რომ არ აფიქსირებს და მე ვერაფერს ვერც დავუყადაღებ, რადგან თავისი საცხოვრებელი არ აქვს, ჩაწერილი არის მხოლოდ და არ ცხოვრობს იქ. შეისწავლონ ძირფესვიანა ჩვენი ცხოვრების თითოეული დეტალი და თვითონ განსაჯონ და გადაწყვეტონ, თუ რა როგორ გვეკუთვნის და იმისში შეარქონდეს, რომ აი დღეს თუ ხალ ქუჩაში ვიქნებით. 28 დეკემბერს საკონსტიტუციო სასამართლომ დისკრიმინაციული შინაარსის გამო არაკონსტიტუციურად ცნო ის კანონი, რომლის მიხედვითაც მარტოხელა მშობლის სტატუსის განსაზღვრა ხდებოდა. საქართველოს სხვადასხვა მუნიციპალიტეტში ძირითადად ინდივიდუალურადაა განსაზღვრული მიზნობრივი პროგრამები და ხშირად სწორედ მუნიციპალიტეტის კეთილნებაზეა დამოკიდებული მათი განხორციელება. ხოც დადგინდა, რომ არ დისკრიმინაციული არის ეს კრიტერიუმები და სასამართლომ ასე ვთქვათ გააჟღერა კიდეც პოზიცია, რომ მნიშვნელოვანი არის დადგინდეს ისეთი დეფინიცია მარტოხელა მშობლის სტატუსისა, რომელიც არ დატოვებს სტატუსის მიღმა არცერთ ადამიანს, ვინც ფაქტობრივად მარტოზრდის ბავშვს, მათ შორის განქორწინებულ ადამიანებსაც, რომელთაც შეიძლება მეორე მშობელი არსებობდეს და ფიგურირებდეს, მაგრამ უნდა შეფასდეს მისი წვლილი და მონაწილეობა ბავშვის აღზრდაში. ანუ ფაქტობრივად საკმაოდ გაფართოვდა ამ შემთხვევაში პარლამენტს მოუწევს ამ საკითხზე ფართოდ მსჯელობა, რადგან არავინ დარჩეს სტატუსის მიღმა, ვინაიდან პირველ რიგში მნიშვნელოვანი არის, რომ ზუსტად დავადგინოთ, რამდენი მარტოხელა მშობელი ყავს ქვეყანაში, რომ შემდგომ მათი საჭიროებების შესწავლა მოხდეს და შესაბამისი სამართლებრივი და სოციალური გარანტიების გადასაცვლაც. Арсебули бенефитები არ არის ასე ვთქვათ ერთგვაროვანი ყველგან. Арсебობს რამდენიმე ბენეფიტი, რომელიც საქართველოს ასე ვთქვათ მთლიან ტერიტორიაზე ვრცელდება. შეგვიძლია ვთქვათ, რომ მუნიციპალიტეტების დონეზე დახმარებები არსებობს ერთჯერადი ფულადი დახმარების სახით, ზოგ მუნიციპალიტეტში არის წელიწადში ერთჯერადად გაცემადი თანხა, ზოგ შემთხვევაში არის ყოველთვიური მატერიალური დახმარებები, ასევე ძალიან ხშირი არის მუნიციპალიტეტებში მაგალითად субсидиრებული ასე ვთქვათ პროგრამები მარტოხელა მშობლებისთვის. ზოგ მუნიციპალიტეტებში არსებობს ასევე ბაღებში ურიგო დრეგისტრაციის შემთხვევა. მოგეხსენებათ, რომ მარტოხელა მშობლები ძალიან მოწყვლადი ჯგუფი არიან, ვინაიდან მათი სოციალური და ეკონომიკური მდგომარეობა არის ძალიან მძიმე და როდესაც აქვს ადამიანს შესაძლებლობა, რომ ბავშვი მიიყვანოს ბაღში, უკვე ეძლევა შესაძლებლობა, რომ დასაქმდეს და ასე ვთქვათ გაუმჯობეს და ერთგვარად მათი მდგომარეობა. მნიშვნელოვანი არის, რომ შევისწავლოთ რომელ მუნიციპალიტეტში რომელ მარტოხელა მშობელს რა საჭიროება აქვს და იმის მიხედვით ასე ვთქვათ გაიწეროს ვის რითი სარგებლობის შესაძლებლობა აქვს. ამას საერთაშორისო პრაქტიკა სხვათა შორის
аналогиурат, асе вткват, гвадзлевс магалитепс, винайден, висац вткват, аракс, самца хури, маскула, дидахмареве, пиетлева, висац вткват, самца хури, акима шейлеба, дабегрути системи, саргеблоба кондес, десква, десква, рогор цахмочта, далиан беврадамиенс, арак информация, статус измутавис процедуры, вишесахеб, древандели канудеблоби, тимитис ромадамиенна статус имилос, унамимартов сиюстиции, сахса, сервисепис, тарикарепис, агетос, территориул, самца хурс, икония стон, пиродоба, дабашопис, табадебис, акто, чанецеребич, швара, периара, рисачиро. Перед кмоунда, ганцхадебис, ангенари, супасо, аранаири, сапасурис, гадахтару, цех, статус измутавис, самшахалаш. Статус измутавис, бадак, анонси, ахали, чанецеребис, шетана, ориетас, отстаурис, лесивлис, денигегмеба. Тумца, акве, ахсаншновия, ром. Статус измутавис, мартохела, дедебис, твис, проблема бидак, олтури, камуцуеби, арсрулдеба. Эртия сахалмцифос мхридан институциури угулебел копа холо, меория моралурит снехи сазогадоебис мхридан мартохала дедебис мимарт. Эс уканасхнали ки кансакутроби тамзимебс бавшуобиса да дедебис психоэмоциур мдгомареобас. Ме вцхоро тфилиши да чацарили вар дасаулачи рац раткма унда ригити эртгори проблема. Роца гава гзавне сабутеби да дауреге дасаулачи кедло ценакши мерияши да витхове рагац конкрет упакзе дахмареба да умц Зимеси, дреби, макскар мовлили, мартлам чирдебода, империоти, инцелепши сахамцифос дахмареба, асухат ми вигеру аргокс аранайр сахис дахмареба, мартохила дедебзе самцухарот. Орицели сана баус пахши арми вигуант физикура цашуале бар, гуэдзле варо сакутари тавеби варчинот да сакутари шуилеби. Гэс митаубат хочва суканат газ арави, марто вар, марто вчебит сакутар тавтан, сакутар шуилебтан, сакутар проблемертан, ме эртадерти битхове, цаулис дапина. Себа, როგორც мартохоло дедам, ро сакутари швилис рчена, шевзло чемит, чеми сахсебит, висцало, вимушао, гамо вимушао, тумца, раткма унда, колоферзе мивигет уари. Чем шулс чирдеба адреули гамитарабис центрши сиарули. Чуен давдивар пирвол навичи да самцухаро. Давдивар сакутари сахсребит. Савад мхопоши, роца чем шулс гадаудебели дахмареба дахчирда регистратураши. Ан дами захесро, баушис дабедебис моцнаба иго халби, имитор ро мамис крапа цариели иго да даахлоебит 15 цути вухснити убралот регистратураши савадмყოფოში баушс ромосац гадаудебло шчирдебода ик имис дахмареба ро виқави мартохела деда сахамцифо хо цалке проблема ригити проблема ро ар гвихмареба маграм сазогадоебисган არ ვიცი, მგონი ყველანაირი ტალახი მომხვედრია, ქვა მომხვედრია, ლოდი მომხვედრია, არის სრული кошмари ამ ხრივ. დავიწყებ დასაქმებით, მთელი რიგითი პრობლემა მართლა. Და მე მახსოვს, იყო რამდენიმე კომპანია, სადაც სამსახურში არ ამიყვანეთ, მხოლოდ იმიტომ, რომ მარტოხელა დედა ვარ და რატომ აიც და მაიც ეს მარტოხელა დედა. დამსაქმებელი მეკითხება, რომ იცით რა არის, აი ბავშვი ცუდად რომ გახდეს და სამსახურში რომ მიიყო და რომ დაგირეკო, სად უნდა აი ბავშვის დამტოვებელი ყავს და ვაი მე მარტოხელა დედა, აი რატომ მიგატოვათ? ანუ რეალურად ისეთი კითხვები აქვს, რაც მათ კომპეტენციაში არ შედის. მე ვცხოვრობ მშობლებთან, გამიმართლა ალბათ ვიღაც მარტოხელა დედაზე მეტად და არიან მარტოხელა დედები, რომლებსაც სახკარი არ აქვთ. Да, чем ძირითადი შემოსავალი არის მხოლოდ და მხოლოდ ის, რომ чем შულს ელემენტარული რაღაც დაუკმაყოფილო ელემენტარული სულები. სახელმწიფომ უნდა შეგვიქმნას ის პირობა, რომ ელემენტარული რაღაცა თვიდან თვემდე თავის გატანა შევძლოთ, ჩვენ არ გვინდა ვიღაცის ჯიბიდან ამოღებული თანხა და მოწოდებული. მარტოხელა დედების ყოველდღიური ცხოვრება შრომა, შესვენები, სანაზღაურებისა და მხარდაჭერის გარეშე. Წერს თათავე რულაშვილი თავის კვლევით სტატიაში სახელწოდებით მარტოხელა დედობის საფასური. Კვლევითი სტატია, რომელზეც თათა მუშაობდა, ეყრდნობა 7 მარტოხელა დედასთან და 2 ექსპერტთან ჩაწერილ სიღრმისეულ ინტერვიუს. კვლევაში მონაწილე დედათა ასაკი 30-დან 52 წლამდეა. 5 მათგანი თბილისში ცხოვრობს, 1 ემიგრანტია სტამბოლიდან, ხოლო 1 სენაკში ცხოვრობს ამჟამად, თუმცა ემიგრაციაში აპირებს წასვლას. აღნიშნულთაგან მარტოხელა დედის ოფიციალური სტატუსი მხოლოდ 3 მათგანს აქვს. Პირველ რიგში კვლევა მაჩვენა, რომ არსებობს ამ სტატუსის მიღების სირთულე და ამ ვიწრო განსაზღვრების გამო მარტოხელა დედებისთვის ისედაც
ძნელი არის ამ სტატუსის მიღება, მაგრამ მეორე მხრივ თუ სტატუს მიიღებენ, ანუ სტატუსის მიღების შემთხვევაში, მათი ყოველდღიური ცხოვრება, ანუ ეკონომიკური ცხოვრება არ უმჯობესდება. იმისთვის, რომ ვთქვათ, ეს დედები ინტეგრირებულები იყვნენ შრომის ბაზარზე, საჭიროა, რომ სახელმწიფომ დაინახოს ეს ქალები და მათი საჭიროებები რა, შეიქმნას რაღაც სამუშაო ადგილები და სპეციფიკურად მარტოხელა დედების საჭიროებაზე იყოს ეს მორგებული და ის რო ვთქვათ შრომიაზე შრომით ბაზარზე რომელიც ისედაც დაბალანაზღაურებადი არის არ არსებობს ეს სახელმწიფო სერვისები რომელიც მარტოხელა დედების ინტეგრაცია შეძლებდა ამ შრომით ბაზარზე ამ ქალებს მუდმივად აიძულებთ რომ იფიქრონ ემიგრაციაში წასვლაზე და აი კვლევის პროცესში გამოიკვეთა რომ სახელმწიფოს არ აქვს რაღაც ერთიანი სოციალური პროგრამა მარტოხელა დედებისთვის და აი რაღაც მუნიციპალიტეტების ფარგლებში არსებობს მხოლოდ რაღაც ცალკეული კონკრეტული სერვისები და პაკეტები სახელმწიფოს ეფექტური სოციალური პოლიტიკა იქნებოდა რომ სახელმწიფო მუდმივად ცდილობდეს ამ ქალების ცხოვრებაში დაბრუნებას იმიტომ რომ ამ კვლევით სტატიაზე რომ მუშაობდი მიუხვდი რა ეს ქალები, ანუ რა შეგვიძლია დავარქვათ ხა, ეს ქალები არიან სოციალურად უცხო და ეკონომიკურად მარტო მყოფი ადამიანები. მარტოხელა დედების ყოველდღიური შრომა და ბრძოლა გადარჩენისთვის უწყვეტად გრძელდება. მათ არც სახელმწიფოს მხრიდან უგულებელყოფა და არც საზოგადოების მხრიდან გარიყვა აჩერებთ. მათი საჭიროებების დანახვა, აღიარება, ღირსეული საცხოვრებელი პირობებითა და დასაქმების ადგილებით უზრუნველყოფა. არავინმეს კეთილნებაზე უნდა იყოს დამოკიდებული, არამედ სახელმწიფო პოლიტიკის მნიშვნელოვან კომპონენტს უნდა წარმოადგენდეს.